Ucrainidan ჩამოსული 11 წლის Саша ავტონომოვი უკვე ერთითვეა საქართველოსია. Ახლა გარემოსთან შესაძგუებლად ის ეროვნულ სასახლეში დადის, სადაც სხვადასხვა გაკვეთილს თუ მასტერკლასს ესწრება. Я живу в Украине, в Киеве. Მე კიევიდან ვარ. Ახლა თბილისში ვარ. Აქ დავდივარ მათემატიკის, ინგლისურის, ქართულის გაკვეთილებზე და აქვე მასწავლიან დასარტყამ ინსტრუმენტებზე დაკვრას. Ასევე ქართულ ცეკვასაც ვსწავლობ. Ცეკვა ცოტა რთული იყო. Მე მაინც მათემატიკა მირჩევნია. Უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ საშამ სამშობლო დედასთან ერთად დატოვა და უსაფრთხო თავშესაფრის ძიებაში საქართველოში ჩამოვიდა. Сашас деда Олена გრძელ და დამღლელ გზას იხსენებს, რომელიც რამდენიმე დღე გაგრძელდა. Ucrainași aeroportები არ მუშაობდნენ, ამიტომ მანქანით ლვივში ჩავედით, საიდანაც პოლონეთში გადავედით, ხოლო პოლონეთიდან საქართველოში გამოფრინდით. Ძალიან რთული გზა გამოვიარეთ. პოლონეთში ორი დღე მივდიოდით. Აქ ყველა ძალიან მეგობრულია. Ყველა მის დახმარებას ცდილობს. ენის ბარიერის მიუხედავად ყველა ცდილობს სათქმელი გაგაგებინოს და კომუნიკაცია დაამყაროს. ეროვნულ სასახლეში ქართული ენის გაკვეთილებზე დადის უკრაინაში დაბადებული და გაზრდილი ლიზა ჯანელიძეც. ომის დაწყებიდან მალევე მარტის პირველ დღეებში ის ხარკოვიდან საქართველოში ჩამოვიდა. Ak kartuli enis stavla davitsqe, samtsukharo dakamde kartuli ar vitsodi, magram qolutvis mindoda messtavla. Vitsqebt enis saputsvlebis shestavla saborsho tsignebidan. Es zalyan gvekhmareba, rom kveqanashi upro tavisuplot vigznot tavi da adgilobrivebtan upro akhlo kontakti davamqarot. Lizas tkmit miuhedavat imisa, rom kartuli da ukraineli khalqi ertmanets hgavs, akhal kveqanashi gadmosvlas tavisi sirtuleebi mokhveba. Მისთვის რთული გამოდგა სამშობლოში მიმდინარე მოვლენების შორიდან ყურებაც, სადაც მისი ნათესავები და მეგობრები იმყოფებიან. Უკრაინაში ნათესავები მყავს, მათ შორის ბიძა თავისი ოჯახით. ძირითადად ყველა ცდილობს უსაფრთხო გარემო მოძებნოს, ზოგი სამსახურში სიარულს კვლავ ახერხებს. Ბევრი ჩემი კოლეგა ექიმი უკრაინაში დარჩა და ისინი თავის მოვალეობას ასრულებენ, ბევრი კი მოხალისად მუშაობს, არმიას პროდუქტებით ამარაგებენ, ყველა დახმარებას ცდილობს. ვისაც ამის საშუალება არ აქვს, უბრალოდ ქუჩებს ასუფთავებენ, გააქვთ ნანგრევები, დამცხრევები და დამწვარი ხეები. მთელი ქალაქი ერთ მუშტადაა შეკრული. Სამშობლო და ნიზულებით გამოდევნილ უკრაინელებს კულტურული თუ ენობრივი ბარიერის დაძლევაში ეროვნული სასახლე ეხმარება. Ucrainel ბავშვებს და მათ მშობლებს აქ არამარტო ქართული ენის კურსებს თავაზობენ, არამედ ყველა სახის გაკვეთილს, რაშიც ინტერეს გამოავლენენ. Მათთვის ეს გაკვეთილები უფასოა. Სასახლის მოსწავლეების ინიციატივით აქ საქველმოქმედო კონცერტი და გამოფენა გაყიდვაც გამართა. Ჩვენთან ბევრი დადიან ეს ბავშვები, მასტერკლასებს უტარებთ. Არჩეულებრივად მუშაობენ, ძალიან მონდომებულები არიან. Სასახლის ნებისმიერი კაბინეტი მათთვის ღია. Არჩეულებრივად მუშაობენ, არჩეულებრივად პერსონალი ხვდება. Როგორც ყველა უკრაინელს, მშვიდობიან უკრაინაში დაბრუნების სურვილი საშას, ოლენას და ლიზასაც აქვთ. Მაგრამ ომი როდის დასრულდება, არავინ იცის. Manamde ki mat siqvarols tavazobs sakartvelo da isinits tsdiloben kartul kulturas da qopas rats sheizleba male gaetsnon da kartuladats shezlon laparagi. Tornike Koplatadze, Euronews Georgia.